მოგესალმებით გამატონებო და ბატონო. მოგესალმებით. შემოძვირფასო თანამოქალაქეებო. ძმებო და დებო. გურია და ოზურგეთი იგებს. ჩვენი და ჩვენი საერთო ქართული ოცნება იგებს. უმაგრეს ადამიანს არჩილ თალაკვაძეს დაუდგე გვერდი. აბა თალაკვაძე რა შევა? იმარჩებს. ხადო ქართული ოცნების ახალგაზრდულ ორგანიზაციას, ვინც გაუკეთა ორგანიზება ამ კონცერტს და ყველას მოგიწოდებ რომ ჩაერთეთ. ჩაერთეთ. გილოცავთ ყველას ამ ლამაზ საღამოს და ერთად გავერთოთ დღეს და გავიმარჯვოთ რვაში. Let's go.